ხულოდან ახლა ქედაში გადავინაცვლოთ და ვნახოთ როგორ ემზადება ახალი წლისთვის საკანდელიძეების ოჯახი. საკანდელიძეების ოჯახში საახალწლო სამზადისი ნილიდან იწყება. ოჯახის დიასახლისი ტრადიციულ კერძებს ამზადებს. ახალი წლის სუფრას მერისში ყათმერი უნდა ამშვენებდეს. თხილი, ცხიმი და საუცხოოდ მომზადებული ცომი დაუვიწყარი გემოს გარანტია. საახალწლო სუფრასთან ეს აუცილებლად უნდა იყოს. ეს არის ტრადიციული კერძი. ამას ადრე სადილადაც მიქონდნენ ჩვენში ხომ? საჭარაში გოგო გათხოვდება, სადილი უნდა მიუტანო. ადრე ბაქლავა არ იყო და აი ამას აკეთებდნენ. ჩვენ შვილიშვილებსაც რა თქმა უნდა ჩემ რძალსაც ვასწავლე, ჩემი მე გოგოები მყავს გათხოვილი მათაციციან და ნუ მერიში ეს ყველა ოჯახში თითქმის კეთდება და ყველა ქალმა იცის. საახალწლო წესჩვეულებათა უმეტესი ნაწილი აჭარაში ნაყოფიერებას უკავშირდება. ტრადიციულად ქედაში ახალწელს სავსე სუფრით ხვდებიან. ვიდრე დედამთილი ყათმერს აცხობს, რძალი უძველეს და უგემრიელეს კერძს ბორანოს ამზადებს. დალი მუთიძე გვიყვება, რომ ახალი წლის სუფრა მრავალფეროვანი უნდა იყოს. მათ შორის აუცილებელია გოგრა, კაიმაღი, ბურმე, ფხალობიო და ყაუმა. საახალწლო ტრადიციებში კიდევ ჩვენთან შედის ბორანოს გაკეთება. გაკეთებთ ბორანოს. ყველს დავწვნით, დავასხამთ მდუღარე წყალს. შემდეგ ამას გადავწურავთ და დავასხამთ გამდნარ იარაღს. საახალწლო სამზადისში ოჯახის სხვა წევრებიც ერთვებიან. ახალი წლის სუფრა სახლში დაწურული ღვინის გარეშე წარმოუდგენელია. საახალწლო სამზადის ჯერ მარნი დავიწყეთ კაცები, ქალები სამზარეულოდან. მზადდება ტრადიციული კერძები. ეში გასაკვირად აღიშნება ახალი წელი. არის ტრადიციული სუფრა, გადასვლები ერთიმეორესთან მეზობლები, სოფელი სოფელთან, ველოდებით სტუმარს, განსაკუთრებით ეს ახალგაზრდებს, ბავშვებს უხარიათ. 31-ში ეს ტრადიცია ყველა თავის ოჯახში ხდება ახალწელს. ყველა თავის ოჯახში. საახალწლო სუფრის გაშლამდე პატარებს დრო კომპიუტერული თამაშებით გაჰყავთ, თუმცა ახალი წლის დადგომა ყველაზე მეტად რა თქმა უნდა მათახარებთ. ამ დღეს სურვილების ასრულებას ელიან. საკანდელიძეების ოჯახს წელს განსაკუთრებული მეკვლე ჰყავს, თანაც რამდენიმე მერისის სკოლასთან არსებული გუნდის წევრები. ახალი წლის ღამეს მთელი ოჯახი სუფრასთან იკრიბება. 2017 წლის მილოცვის შემდეგ ტრადიციულად სრულდება მრავალჟამიერი და ლხინი იწყება. დავლოცოთ რამდენი ახალი წელი. ყოფილიყო სხვავის ბარათის 7 წელი ყოფილიყოს. მიულოცოთ ჩვენ ოჯახს, მიულოცოთ ჩვენ სოფელს, ჩვენ ქვეყანას და ყველას დაბედებოდეს ყველაფერი კარგი ამ ახალ წელს. ამინ.